ჩვენი ტვინი ძალიან ესმაკია, აუცილებლად ჯერ იმას უნდა მოუგოთ. ნახეთ, ეს საათი ყოველთვის ადამიანი ქელმარცხენა ხელზე აკეთებს. თუ გინდა თქვენ ეხლავე ნახე, გინდა მარჯვენაზე გიკეთია. ეხლავე შეიცვალე, ნახე, მეორე ხელზე გააკეთე. იგივე საათი, რომელიც გიკეთია ერთ ხელზე, მეორე ხელზე რო გააკეთებს, ტვინი გეუბნება არა, ეს მძიმეა. მოხსენი, ისევ ესე მოიტანე მეორე ხელზე. თქვენ თუ დაუჯერეთ ტვინს და უცბად მოიყვანე მეორე ხელზე ისევე ისე მოგებულია და თქვენ ვერ შეცვლით. ისევე ისე არის, როცა თქვენ სწორი კვებაზე მიდიხარ. ტვინი გეუბნება, არა, არაფერი, არაფერი, ერთხელ ხარ მოსული ამ ცხოვრებაში, კარგი წამე რა. მოიგეთ თქვენი ტვინი იმით, რომ გააკეთე, რომ რომელიც რამე ამას არ ესიამოვნება. მერე იქიდან იწყება თქვენი მოგება. იქიდან იწყება თქვენი ჯანმრთელობა. კარგად და ჯანმრთელად.